ეთერშია გადაცემა მაესტროს ანატომია. გადაცემის პარტნიორია PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა მაესტროს ანატომია, მე კი მისი წამყვანი მაგდა კოტრიკაძე ვარ. დღეს სასიხარულო ინფორმაციით გიერთდებით. აპრილიდან უკვე უნდა ამოქმედდეს სპინალურ კუნთოვანი ატროფიის მკურნალობის სახელმწიფო პროგრამა. ჩვენი სტუმარი კი არის ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი ნანა ტატიშვილი, რომელიც ამაზე ვრცლად გვესაუბრება. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ასეთი 46 ბავშვია, ხოლო მოზრდილებში 22 პაციენტი. ამაზე ჩვენ ეთერამდე ვისაუბრეთ ქალბატონ ნანასთან და დეტალურად მოგვიყვა ინფორმაცია, თუ იგი რა პროცესი მიმდინარეობს დღეისათვის ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში უკვე სტარტება იმისთვის და უკვე მიმდინარეობს პროცესი საიმისოდ, რომ აპრილიდან ამოქმედდეს ეს პროგრამა და ბევრი ადამიანი პრაქტიკულად უკვე გადარჩეს აი ამ არსებული პროგრამის ფარგლებში და ასევე იგეგმება, რომ გარკვეული სკრინინგ პროგრამებიც ამოქმედდეს მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოს ალბათ სამომავლოდ განიხილავს, ეს უკვე ბიუჯეტური საკითხია, თუმცა რეალობა ის არის, რომ 5 მილიონი უკვე გამოყო სახელმწიფომ იმისათვის, რომ ეს ადამიანები რეალურად აღარ დარჩნენ პირისპირ ამ დაავადებისა და შეძლონ, რომ მიიღონ ყოველთვიურად, ყოველდღიურად ეს პრეპარატი. პრეპარატი საკმაოდ ძვირად ღირებულია, როგორც ქალბატონმა დანამ უკვე მომიყვა, $4,000 ყოველთვიურად ჯდება ბავშვებში, ხოლო ძალიან ჩვილი ბავშვებში. ხო, ჩვილ ბავშვებში, ხოლო ზრდასრულებში $8,000 და მეტი ყოველთვიურად უჯდებოდათ ეს პრეპარატი. შესაძლოა ამისი პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ ოჯახმა ეს აწიოს ეს ხარჯი. შესაბამისად, სახელმწიფო დაუდგა ამ ოჯახებს გვერდით და ბუნებრივია, რომ ეს ძალიან დიდი სიხარულია თითოეული მათგანისთვის. და ქალბატონ ნანა, იქნებ უფრო დეტალურად მოგვიყვეთ, რა ტიპის დაავადებაა ეს და როგორ უნდა ამოვიცნოთ აი ამ ტიპის დაავადება ბავშვებში და დეტალებში რომ შევიდეთ, ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვისაც. დიდი მადლობა ამ საკითხზე, რომ მომიწვიეთ სასაუბროთ. ნამდვილად ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენი ჯანდაცვისთვის ეს პროგრამა, იმიტომ რომ ეს ადამიანები იყვნენ განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვები, რომელთაც პირველი ტიპის სპინალური კუნთოვანი ატროფია აქვთ, განწირული იყვნენ სასიკვდილოდ ან ხელოვნური ვენტილაციისთვის პალიატიურ დეპარტამენტებში და დღეს მათ გაუჩნდათ საშუალება იმისა, რომ ერთი მხრივ გადარჩნენ, მეორე მხრივ არ გახდნენ ხელოვნურ სუნთქვაზე დამოკიდებული. ასეთი 10 ბავშვი ამ წუთასაც წევს რამდენადაც ხომ? კი, ამ სხვადასხვა სავანტყოფოებში 10-მდე ბავშვი პალიატიურ დახმარებას იღებს ამ დიაგნოზით. ეს არის იშვიათი დაავადება, რომელიც აზიანებს ზურგის ტვინის მამოძრავებელ ნერვებს, რის შედეგადაც ადამიანი კარგავს მოძრაობის უნარს, პროგრესულად მცირდება და იკარგება მოძრაობის უნარი. მაგრამ ამავდროულად ამ ადამიანებს აქვთ არაჩვეულებრივი გონებრივი განვითარება, მეტყველება, კომუნიკაციის უნარი და ისინი თავისუფლად ახერხებენ ურთულესი დარგების შესწავლას და შემდგომ ამ თავისი უნარების გამოყენებას. სხვადასხვა ადამიანები სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობენ, ჩვენთან საქართველოში მუშაობენ, ნამდვილად პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არიან ტექნიკოსები, პროგრამისტები, უფრო სწორად, ისინი მათი ნაწილი არის პროგრამისტი, ნაწილი არის ძალიან წარმატებული სხვადასხვა სფეროში და რა თქმა უნდა ამ წამლის ტექნიკური განათლება მათთვის უფრო ხელმისაწვდომია. არა, ალბათ სურვილის მიხედვით, მაგრამ ყვავს ისეთებიც, რომლებიცაც ტექნიკური განათლება აქვს და ძალიან წარმატებით ქნიან სხვადასხვა კომპიუტერულ პროგრამებს და ძალიან დიდი გეგმები აქვს მომავლისთვის და რა თქმა უნდა ეს კურნალობა ხელს შეუწყობს, რომ მათი გეგმების დიდი ნაწილის უფრო რეალიზაცია მოხდეს. მაგრამ ფაქტიურად ეს მდგომარეობა, რაც აქამდე სუფევდ ამ ადამიანების რეალობაში, იყო სიკვდილთან გათანაბრებული, ხო? ესე გამოდის პირველ მეორე ჯგუფის შემთხვევაში. პირველი ჯგუფის შემთხვევაში ნამდვილად იყო სიცოცხლო პრობლემა, მკურნალობა, ვინაიდან 2 წლის ასაკამდე ეს ჩვილი ბავშვები იღუპებოდნენ სპინალური კუნთოვანი ატროფიით. სხვა ჯგუფები, მეორე, მესამე და მეოთხე ტიპის
მქონე ადამიანები, ისინი არ იყვნენ განწირული სასიკვდილოდ, მაგრამ ძალიან ძიმე შეზღუდვა ხდებოდა მათი შესაძლებლობების. ისინი ეტლზე მიჯაჭვულები არიან და მიუხედავად იმისა, რომ ვთქვი, რომ აქვთ შესანიშნავი გონებრივი განვითარება, მათ მოტორული განვითარება, გადაადგილება დამოუკიდებლად არ შეუძლიათ. დასაწყისში ეს უფრო ვლინდება ქვედა კიდურებში და ისინი სიარულის უნარს კარგავენ, მაგრამ შემდგომ ზედა კიდურები წერთვება და მათ ძალიან ბევრი მოტორული მოქმედების შესრულება არ შეუძლიათ. ეს მკურნალობა საშუალო პროგრესირებადია, ხო, ჩვენი მსმენელისთვის რომ მარტივად აღსაქმელი იყოს, დაავადება საკმაოდ პროგრესირებადია და ეს პრეპარატი ხელს უწყობს, რომ ეს პროგრესირებადი პროცესი შეანელოს და შეაჩეროს. დიახ, ეს პრეპარატი, მაგრამ უსვლას ვერ ახერხებს. ვერა, ეს პრეპარატი ახდენს რა ეტაპზეც ვიწყებთ ამ ეტაპ პრეპარატით მკურნალობას, იმ ეტაპზე აჩერებს დაავადებას, ხდება გაუმჯობესებაც, მაგრამ სრული განკურნება დღეს მსოფლიოში არ არის შესაძლებელი. თქვენ რამდენჯერმე აღნიშნეთ, რომ ეს ხელმიუწვდომელი იყო ჩვენთვის, ნამდვილად ასია, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ძალიან ცოტა ხანია, რაც მსოფლიოში ზოგადად ამ დაავადების სამკურნალო მედიკამენტები გამოჩნდა. დღეისათვის არის სულ სამი მედიკამენტი. პირველი მედიკამენტი გამოყენება დაიწყეს 2017 წლიდან. ანუ სულ ცოტა ხანია მსოფლიოში, რაც გაჩნდა ამ დაავადების მკურნალობის შესაძლებლობა. ამ სამი მედიკამენტიდან ერთი არის გენური თერაპია, რომელიც მხოლოდ 2 წლამდე ასაკის ბავშვებში გამოიყენება და არის დღეისათვის არსებული მსოფლიოში ყველაზე ძვირი პრეპარატი, 2,100,000 ღირს დოლარში ამ მედიკამენტის ფასი ასეთია. მეორე პრეპარატი, რომელიც რიგით პირველი გამოჩნდა ბაზარზე, ეს არის ნუსინერსენი და მისი ფასიც წლიური ერთი პაციენტისთვის დაახლოებით 500-700,000 ევრომდე არის. და მესამე პრეპარატი, ყველაზე ადვილად მისაღები, ვინაიდან ნუსინერსენი აუცილებლად უნდა შეგვეყვანა თავზურტვინის სითხეში, რაც საკმაოდ რთული პროცედურაა და საჭირო იყო ამ პროცედურის მუდმივი გამეორება 4 თვეში ერთხელ. და ეს ბოლო პრეპარატი, რიზდიპლამი, ანუ ევრიზდი, რომლის ღირებულება დაახლოებით წლიურად 150,000 დოლარი არის ადამიანზე, გადათვლილი საშუალო ადამიანზე წონის მიხედვით, მისი მიღება ხდება დასალევი ხსნარის სახით. ამიტომ პაციენტ შეუძლია თვითონ სახლში მიიღოს პრეპარატი და მას არ სჭირდება, როგორც სხვა შემთხვევებში, თქვათ, საავადმყოფოში დაწოლა იმისთვის, რომ თავზურტვინის სითხეში დიახ, ადვილი ხელმისაწვდომი, მაგრამ ისეთი ფასი, რომ აი დღემდე 22 წლამდე ვერც ერთმა პაციენტმა ვერ შეძლო საქართველოში, რა თქმა უნდა, რომ თავისი ხარჯით ეს ევრიზდი შეეძინა და მიიღო. ანუ ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როცა საქართველოში მცხოვრები ადამიანი თვითონ რამოდენიმე იყიდა დახმარებით, ახლობლების, სამინისტროს დახმარებით, ძალიან მცირეწლოვან ბავშვებში, რომელთაც მაღალი რისკი ჰქონდათ, სამი ბავშვია დღეს თუ 4, რომელიც იღებს ამ წამალს ბოლო 1-2 თვის განმავლობაში მხოლოდ. რამოდენიმე ოჯახი წავიდა ემიგრაციაში იმისთვის, რომ ეს წამალი მოეპოვებინა და გერმანიაში და საფრანგეთში და იტალიაში რამოდენიმე ოჯახი ცხოვრობს, რომელიც იქ იღებს უფასოდ ამ მკურნალობას, როგორც იძულებით გადაადგილებული ამ ჯანმრთელობის პრობლემის გამო. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ისინი ალბათ დაბრუნდებიან უკან, რადგანაც ზოგიერთ მათგანს ერთი შვილი აქ ყავს დატოვებული, მეორე ყავს წაყვანილი და როდესაც ეს სახელმწიფო პროგრამა ამოქმედება, ალბათ მათი ნაწილი დაბრუნდება უკან. აი, საერთაშორისო სტატისტიკა გვეუბნება, რომ სპინალური კუნთოვანი ატროფია, იგივე სკამ, ძიმე გენეტიკური პროგრესირებადი ნეიროკუნთოვანი დაავადება, რომელიც იწვევს კუნთების ატროფიას და მასთან დაკავშირებულ გართულებებსო, სკა იშვიათი დაავადებების ჯგუფს განეკუთვნება და დაახლოებით 6-9000 ადამიანის ახალშობილს შორის ერთს შეიძლება აღენიშნებოდეს მსოფლიოში. უმეტესწილად დიაგნოსტირდება ბავშთა ასაკში
და ჩვილი ბავშვების სიკვდილობის ყველაზე გავრცელებული გენეტიკური მიზეზია. აი მსოფლიო სტატისტიკა სწორედ ამას გვამცნობს და ალბათ საინტერესო იქნება რომ შევეხოთ ამ თემასაც რომ როგორია პრენატალურ მდგომარეობაში მისი აღმოჩენისა და იდენტიფიცირების მდგომარეობა და იძლევა თუ არა რეალურ შედეგს. განსაკუთრებით აი ამ რეალურ სიტუაციაში დღევანდელობას რომ დაუკავშიროთ რომ ჩვენ გვაქვს უკვე პრეპარატი და გვაქვს აღმოჩენის საშუალება ხო აი ამისი იდენტიფიცირების ადრეულ ფაზაში რას მოგცემს ეს ქალბატონო ნანა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა თქვენს მიერ დასმული თუ კი მშობელს აქვს განმეორებითი ორსულობა ზოგიერთი მშობელი გრძნობს რომ ნაყოფი მეორე ან მესამე ისე ენერგიულად არ მოძრაობს მუსვლათყოფნის დროს როგორც მისი წინა ორსულობის დროს და ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ნიშანი იმისა რომ ბავშვს ჰქონდეს სპინალური კონთოვანი ატროფია ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადრეულ ასაკში მოხდეს დადგენა ამ დაავადების არსებობის ალბათ ფეტალურ პერიოდში დადგენის არ არსებობს ჯერჯერობით რაიმე მონაცემი რომ დედის გან ჩატარდა მკურნალობა და რა გამლენა მოახდინა ამ ნაყოფზე მაგრამ ზოგიერთ ქვეყანაში ამოქმედ და სკრინინგული ნეონატალური სკრინინგული პროგრამა რომელმაც დაბადებისთანავე აღმოაჩინა სპინალური კონთოვანი ატროფიის მქონე ბავშვები და დაიწყო მათი მკურნალობა და ეს მკურნალობა გაცილებით უფრო ეფექტური იყო ვიდრე მკურნალობა რომელიც დაიწყო კლინიკური სიმპტომების გამოვლენის შემდეგ ეს დადასტურდა არა მარტო აი ესეთი დაკვირვებით არამედ როდესაც ნუსინერსენი პირველი სკასაწინააღმდეგო წამალი კლინიკურ კვლევას გადიოდა მათ შეისწავლეს 12 კაციანი ჯგუფი ბავშვების რომლებიც იყვნენ იმ ოჯახის წევრები სადაც რისკი არსებობდა ასეთი ბავშვის დაბადების და დაბადებისთანავე ჩაუტარდა გარკვეულ პოპულაციას გენეტიკური კვლევა სკაზე და ის ბავშვები ვისაც აღმოაჩნდათ ჯერ კიდევ კლინიკური ნიშნების გამოვლენამდე გენეტიკური მუტაცია რომელიც ახასიათებს სპინალურ ატროფიას მათ დაუწყეს ნუსინერსენით მკურნალობა ამ ჯგუფში შეუდარებლად კარგი გაუმჯობესების მაჩვენებელი იყო იმიტომ რომ იქ ნეირონების ჯერ ძალიან მცირე რაოდენობა იყო დაზიანებული კლინიკური ნიშნები არ იყო გამოვლენილი და ამ ჯგუფ მაჩვენა ყველაზე მაღალი ქულები გაუმჯობესების და გამოჯამრთელების ყველა სხვა ჯგუფთან შედარებით. ამიტომ არის სწორედ რომ განვითარებულმა ქვეყნებმა დაიწყეს ნეონატალური სკრინინგი, ანუ ადრეული აღმოჩენა, რომ მაშინვე დაიწყონ მკურნალობა ამ ბავშვების. ადრეული მკურნალობა ძალიან მაღალ ასევე მნიშვნელოვანია ალბათ რომ თუ თქვათ მუცლატყოფნის პერიოდში ან ახალშობილს არა პირველივე კონტაქტი ექიმ სპეციალისტთან როგორ დგება ვინ უნდა გამოავლინოს ბავშვის საჭიროება ვინ უნდა გამოავლინოს რომ ბავშვი ნამდვილად ესაჭიროება ისე თუ ის პრეპარატი და აქვს ნიშნები იმისა რომ აქვს სპინალურ კონთოვანი დაზიანება რომელი მიმართულების ექიმია ეს არის ეს მიანი თუ სხვა ტიპის ექიმი? არა, მიანი რა თქმა უნდა არ არის, ეს არის ნეონატოლოგი, პედიატრი, ნევროლოგი, პირველი შეხება ნეონატოლოგებს აქვთ როგორ წესი და სწორედ ჩვენმა ასოციაციამ რამოდენიმე თბილისის სამშობიაროებში და ასევე ქუთაისი, ზუგდიდი, ახალციხე ჩავატარეთ სხვადასხვა ტრეინინგები ნეონატოლოგებთან და პედიატრებთან, ოჯახის ექიმებთან, რათა მათ კიდევ უფრო კარგად იცოდნენ ის ნიშნები, რომელიც ახასიათებს ნეონატალურ პერიოდში ბავშვებს, ვისაც აქვთ ან რისკი ან აქვთ უკვე სპინალური კონთოვანი ატროფია, ეს არის ეგრეთ წოდებული დუნეჩვილი, ძალიან დუნეჩვილი, რომლის მოძრაობები არის მინიმალური. რა თქმა უნდა, სპინალური კონთოვანი ატროფია არ არის ერთადერთი მიზეზი დუნეჩვილის, მაგრამ დუნეჩვილის არსებობის შემთხვევაში აუცილებელია რომ ამ მდგომარეობაზეც მივიტანოთ ეჭვი. დუნეჩვილი უფრო რომ გავშალოთ დუნეჩვილი ნიშნავს აი ძალიან მოდუნებული. ჩვეულებრივად ვიცით რომ ბავშვი ახალშობილი იქნებს ხელებს, ფეხებს, აწევა ხელის, მოხრა, გაშლა ფეხის, მოხრა, გაშლა და ეს ბავშვები ძირითადად არიან ეგრეთ წოდებულ ბაყაყისებურ პოზაში. ანუ ფეხები ოდნავ მოხრილი, გადაშლილი, ხელებიც გადაშლილი და მოძრაობა მხოლოდ მტევანში ან ტერფშია. რეალურად იდაყვის სახსარში მოხრა, მხრის სახსარში აწევა, მუხლის მოხრა,
ფეხის აწევა ეს თითქმის არ ხდება. Და რადგან გონებრივად საღი ბავშვები არიან, ალბათ თვალების გამომეტყველება შესანიშნავი. კონტაქტი გარემოსთან, ღიმილი, ღუღუნი, რო ელაპარაკები საპასუხოდ, რო გესაუბრება თვალებით, მიმიკით, ყველაფრით, ეს არაჩვეულებრივი აქვს ამ ბავშვებს და სწორედ ესეც არის ერთ-ერთი სადიაგნოსტიკო ნიშანი, იმიტომ რომ აი იგივე ჰიპოტონური ჩვილის სხვა მიზეზები, როგორიც არის ასფიქსია დაბადებისას, სისჩაქცევა თავის ტვინში, დღენაკლული ბავშვი, მათ როგორც წესი არა მარტო მოძრაობის პრობლემები აქვთ, არამედ გარკვეულად აქვთ ასევე გონებრივი განვითარების და კომუნიკაციის პრობლემები. ხოლო სპინალური კუნთოვანი ატროფიის მქონე ბავშვებს არაჩვეულებრივი გონებრივი განვითარება აქვს და ამ ფონზე მოძრაობის უნარი არის მკვეთრად ჩამორჩენილი ასაკობრივ ნორმასთან და ზოგადად ყველას უნახავს ახლა პატარა ბავშვი და იციან როგორ აქტიურად მოძრაობენ, ამოძრავებენ ხელებს, ფეხებს ახალშობილი თუნდაც ბავშვები. ამიტომ ვინც შეამჩნევს ასეთ მოდუნებას თავის შვილს, თავის პაციენტს, არ ვიცი, თავის ახლობელს, აუცილებლად უნდა მოხდეს გენეტიკური კვლევა. იმისათვის, რომ ეს მკურნალობა დაიწყოს, აუცილებელია, რომ პაციენტს ჰქონდეს ჩატარებული გენეტიკური კვლევა და დადასტურებული იყოს გენეტიკურად სპინალური კუნთოვანი ატროფია. სხვა შემთხვევაში ამ პროგრამაში ვერ მოხვდება პაციენტი. თქვენ ბავშთა ნევროლოგთა და ნეიროქირურგთა ასოციაციის ერთ-ერთი წამყვანი ექიმი და რამდენადაც ვიცი დამფუძნებელი ბრძანდებით და ტრენინგი ჩაატარეთ რეგიონებში, არაერთი ტრენინგის ხელმძღვანელი იყავით, სადაც გამოავლინეთ გარკვეული საჭიროებებიც და ცოდნაც გადაეცით. რა იყო ამისი მიზეზი, რა ინტერესი ჩადეთ, რა შედეგებით წამოხვედით და რა გეგმები გაქვთ? ალბათ ძალიან კონკრეტული მიზნებით ჩახვედით რეგიონებში და კონკრეტული საჭიროებებით დაინახეთ, ქალბატონო. ხო, ეს საკმაოდ ისეთი სოლიდური საქმე გაწიეთ. დიახ, საჭიროება იყო. სწორედ ეს სახელმწიფო პროგრამა რო უნდა ამოქმედებულიყო, იმიტომ რომ სახელმწიფო, საკმაოდ ღარიბი სახელმწიფო წავიდა ასეთ სერიოზულ დახმარებაზე და დაფინანსებაზე და ძალიან გულდასაწყვეტი იქნება, რომ იმის გამო, რომ დაგვიანდა ზოგიერთ შემთხვევაში დიაგნოზი, ამ ბავშვებმა დაკარგონ შესაძლებლობა, რომ კარგი გამოსავალი ჰქონდეთ. ამიტომ ეს მოითხოვს იმას, რომ ჩვენ ძალიან დროულად უნდა გამოვავლინოთ განსაკუთრებით პირველი ტიპის ბავშვები, რომლებიც და გამოვლენა ხდება დაბადებიდან პირველი 6 თვის მანძილზე და უფრო ხშირად პირველი 3 თვის მანძილზე. ამიტომ აი 3 თვის მანძილზე რომ არ გამოგვეპაროს ეს მდგომარეობა, ვფიქრობთ რომ კიდევ ერთხელ უნდა გვესაუბრა ოჯახის ექიმებთან, ნეონატოლოგებთან, პედიატრებთან ერთად იმ ძირითად ნიშნებზე, რომელიც ამ დაავადებას ახასიათებს. და მეორე მიმართულება, გარდა სპინალური კუნთოვანი ატროფიისა, რომელიც იშვიათ დაავადებას წარმოადგენს, ჩვენ ვიცით, რომ ცერებრული დამბლა ასევე სერიოზული მდგომარეობაა და ბევრად უფრო ხშირი ვიდრე სპინალური ატროფია და დღეს ქვეყანაში მუშაობს შესანიშნავი სახელმწიფო პროგრამები ადრეული ჩარევის და იმისთვის, რომ ბავშვებმა დროულად მიიღონ ეს დახმარება, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, საჭირო რომ ექიმები დროულად მიხვდნენ, რომ ამ ბავშვს აქვს რისკი ცერებრული დამბლის. ჩვეულებრივად წლინახევრიდან 2 წლამდე ხდება ხოლმე დიაგნოზი, მაგრამ შესაძლებელია 6 თვის ასაკამდე რომ მოხდეს და აი ამ ორ მიმართულებას ემსახურებოდა ეს ჩვენი ტრეინინგი, ერთი მხრივ სპინალურ ატროფიას, მეორე მხრივ ცერებრული დამბლის ადრეულ ამოცნობას და სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენ კიდევ უნდა გავაგრძელოთ. ჩვენ ვიყავით სამცხეში, ჯავახეთში ვიყავით, ქუთაისში ვიყავით, ზუგდიდში და ახლა აღმოსავლეთ საქართველოში უნდა გადავინაცვლოთ. თბილისის სამშობიაროებში თითქმის ყველგან ვიყავით, დიდ სამშობიაროებში და ვფიქრობთ, რომ უნდა გავაფართოვოთ ეს, რადგან ორივე მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება და ექიმთა ცოდნის ამაღლება. ალბათ მნიშვნელოვანია ისიც უთხრათ ჩვენ სვენელებს, რომ რა შემთხვევაში რა პროგრამას უნდა მიმართოთ. იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ ექიმმა სწორი გადამისამართება ვერ მოახერხა ან გამორჩა მხედველობიდან, ხომ შეიძლება
ასეთი რამაც დაუშვათ. რა თქმა უნდა. იგივე რეაბილიტაცია, აბილიტაციის პროგრამა, იგივე ABA პროგრამა, იგივე არის პროგრამები, რომლებიც გარკვეულწილად ჩარევის პროგრამა. ადრეული ჩარევის პროგრამები, რომლებიც თქვათ გარკვეულწილად დახმარებას გაუწევენ მშობლებს, რომ შეუმსუბუქონ ეს პროცესი და დახმარება გაუწიონ თავად ბავშვს, რომ რეაბილიტირება უფრო მარტივად გაიაროს და ადაპტირება გარკვეულ სიტუაციებთან. ზოგი შემთხვევაში შეიძლება ვერ გამოჯანმრთელდეს სრულად ბავშვი, მაგრამ მოერგოს არსებულ სიტუაციას, ხო, არსებულ გარემოს. ჩვენი მიზანი, როგორც ექიმების, ალბათ არის ის, რომ მივცეთ საშუალება ყველა ბავშვს, მიუხედავად თავისი მდგომარეობისა თუ დაავადებისა, რომ შეძლოს იცხოვროს მაქსიმალურად საუკეთესო ცხოვრების ხარისხით, მოახდინოს თავისი არსებული უნარების მაქსიმალური რეალიზაცია და მაქსიმალური სოციალური ინტეგრაცია. ამისათვის, რა თქმა უნდა, რეაბილიტაციური თერაპია არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საბედნიეროდ ჩვენთან სახელმწიფოს აქვს რამდენიმე კარგი პროგრამა, მათ შორის თქვენ ახსენეთ აბილიტაცია, რეაბილიტაცია, რომელიც 0-დან 18 წლამდე მუშაობს. სამწუხაროდ ხშირად ჩვენთან რომ მოდიან 3-4 წლის ბავშვები, მშობლებმა არ იციან ამ პროგრამის არსებობა და აი ამ პროგრამის ფარგლებში ყველა პროგრამაში ჩართულ ბავშვს ეკუთვნის ყოველთვიურად 10 მომსახურეობა და გამოდის, რომ 120 მომსახურეობა გამოდის წლის მანძილზე, რა ძალიან დიდი მხარდაჭერაა. პლუს არსებობს ადრეული ჩარევის პროგრამა, რომელიც ძალიან ფართოდ არის, თუ კი ვთქვათ, აბილიტაცია, რეაბილიტაცია ძირითადად რამოდენიმე ცენტრშია, რეგიონულ ცენტრებში. ეს ადრეული ჩარევის პროგრამის ქსელი უკვე ძალიან ფართოდ გაიშალა საქართველოში და ძალიან ბევრ ადგილას, შედარებით მცირე დასახლებულ პუნქტებში, არა თუ ცენტრებში, რეგიონულში არის ეს სერვისები და მშობელმა აუცილებლად უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ამ ადრეულ ჩარევაში 0-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის ნებისმიერი მიმართულებით მოტორული შეზღუდვა, ფსიქოლოგიური პრობლემა, მენტალური შეზღუდვა, აუტისტური სპექტრი, მეტყველების დაგვიანება, ყველა ამ მიმართულებით შეიძლება მდგომარეობის მართვა და გაუმჯობესება და ასეთი ტიპის ბავშვები დადიან ჩვეულებრივ საჯარო სკოლებში, იღებენ განათლებას და თუ სპეციალურ რაღაც განსაკუთრებულ კლასებში იმყოფებიან, თუ როგორ არის ამ კლასის განათლება? დღეს საქართველოში გვაქვს ძალიან კარგი კანონმდებლობა იმ თვალსაზრისით, რომ სავალდებულოდ ითვლება საერთო სკოლებში ჩართულობა და პრაქტიკულად აღარ არსებობს ესე გაცალკევება ამ ბავშვების. ამ ბავშვების მთავარი მიღწევა არის ის, რომ ისინი თავის თანატოლებთან ერთად უნდა იყვნენ, მიუხედავად მათი პრობლემისა. ზოგის პრობლემა მენტალურია, ზოგის მოტორული, ზოგის სენსორული, არა აქვს მნიშვნელობა. ყველა ბავშვი თანაბარი უფლებით სარგებლობს და უნდა იყოს ერთად. რა თქმა უნდა, ბავშვებს, რომელსაც გონებრივი განვითარების პრობლემა აქვთ, მათ ინკლუზიური სწავლა, გამარტივებული პროგრამით, სპეცპედაგოგით და ასე შემდეგ ეკუთვნით. მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ერთ საერთო სივრცეში. სპინალურ კუნთოვან ტროფეს რაც შეეხება, იქ თუ ეტლით ხელმისაწვდომია შესვლა სკოლაში, ისინი არაჩვეულებრივად წარმატებული მოსწავლეები არიან და რა თქმა უნდა ჩვეულებრივ ბავშვებთან ერთად უნდა იყვნენ და ნამდვილად შემიძლია აღნიშნო და აი ჩემი ასაკი მაძლევს საშუალებას, რომ შევადარო 20 წლის წინანდელი ბავშვების დამოკიდებულება და დღევანდელი დამოკიდებულება. გაცილებით კარგი ბავშვები გვყავს, რომლებიც ბავშვობიდანვე იღებენ განსხვავებულობას და თვითონ ეს ჯანმრთელი ბავშვები მდიდრდებიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებთან ურთიერთობისას, მათი დახმარების, მათი მათთან თანაცხოვრების აუცილებლად სტიგმა მცირდება. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ სერიოზული პრობლემაა, მაგრამ მე ნამდვილად ვხედავ, რომ დღევანდელი ახალგაზრდები გაცილებით უფრო მიმღებლები არიან, უფრო დახმარების სურვილით, აღჭურვილი თავის თანატოლების მიმართ, ვიდრე ეს თქვათ ერთი 20 წლის წინათ იყო და ეს ძალიან გასახარია და ჩვენი საზოგადოების მართლა წინსვლაზე მიუთითებს. შეიძლება თუ არა დაავადება თავი ჩინოს ბაღის ასაკში ან ბაგა ბაღის ასაკში, თუ მხოლოდ სპინალურ კუნთოვან ტროფიას გულისხმობ ამ კონკრეტულ დაავადებას? როგორ
არა, იმიტომ რომ პირველი ტიპი ვლინდება, როგორც გითხარით, 6 თვემდე, მეორე ტიპი ვლინდება 18 თვემდე, მესამე ტიპი ვლინდება 18 თვის შემდეგ და მეოთხე შეიძლება მეორე, მესამე, ზოგჯერ მეოთხე ატრეულში გამოვლინდეს. იმისთვის რომ ბავშვებთან ყურა დღებით იყვნენ, მშობლები დააკვირდნენ, რაიმე არ გამოეპაროთ მუზარდობის ასაკში, ხომ არ ურჩევდით რამეს, რა თქვათ, ბაღის ასაკში რა ნიუანსებს უნდა დააკვირდნენ? ჩვილობაზე თქვით, რომ თქვათ მოდუნებული ბავშვი, ღია ხელი, ფეხი მოდუნებული, ხომ მხოლოდ სახე აქვს, აქტიური მხედველობა და მეტყველება და ღიმილი და კონტაქტზე გამოდის ამ საშუალებით, ხო? აი, როგორ იქცევა ბავშვი, როცა ის ბაღშია? რა ფუნქციების დეფიციტი ვლინდება ხოლმე? ამ შემთხვევაში მთავარია მშობელმა მიაქციოს ყურადღება და დღეს, რადგან ეს ტელეფონი საშუალებას გვაძლევს, რომ ვიდეოები მუდმივად გადაუღოთ ჩვენი ოჯახის წევრებს, ძალიან ადვილი არის დინამიკის დანახვა. აი, გაუარესება, რაღაცა უნარჩვევა, რომელიც ბავშვს ჰქონდა მოძრაობის, ვთქვათ, კიბეზე ადიოდა ადვილად და გაუჭირდა ასვლა. ან გადახტომა, ვთქვათ, ჩამოხტომა ორი ფეხით შეეძლო კიბის ბოლო საფეხურიდან და შემდეგ ვეღარ ახერხებს ამის გაკეთებას. აი, თუ კი რაიმე უნარჩვევის კარგვას აქვს ადგილი, ეს არის ძალიან საყურადღებო ნიშანი, რომლის დროსაც აუცილებლად მშობელმა უნდა მიმართოს ექიმს, რომ დაწვრილებით იქნეს შეფასებული ბავშვი. ჩვენ ხშირად დღესაც აი ჩვენ სამუშაო პროცესში ვთქვათ, მშობელს მოვატანინეთ ძველი ვიდეო მისი შვილის, შევისწავლეთ ეს ვიდეო, როგორ რა კონტაქტი ჰქონდა, როგორ დადიოდა კიბეზე, როგორ ადიოდა, რომ შევადაროთ დღევანდელ მდგომარეობას. დიახ, და ნახოთ, რომ ეს პროცესი არის პროგრესული თუ არა, იმიტომ რომ სპინალური კუნთოვანი ატროფია არის პროგრესული პროცესი. ცერებრული დამბლა მაგალითად არის სტატიური პროცესი, ანუ წლები გადის, რაღაცას ახალს სწავლობს და არ კარგავს უნარჩვევას. მაგრამ თუ მოხდა უნარჩვევის კარგვა, იქ უნდა ვეძებოთ, რა თქმა უნდა, არა მარტო სპინალური კუნთოვანი, უამრავი სხვა დაავადებაც, მაგრამ ყველა შემთხვევაში პროგრესული დაავადება უნდა ვეძებოთ. არის ხოლმე შემთხვევები, რომ მშობლები უარყოფენ შვილის დაავადებას და თქვათ, გვიან მოგმართავენ და ეს დაგვიანებული მომართვიანობა ბავშვის ჯანმრთელობაზე აისახება. როგორ არა, არის, რა თქმა უნდა, არის მშობლები სხვადასხვა ტიპის მშობლები არსებობენ, ყველა რა თქმა უნდა არაჩვეულებრივად მოსიყვარულე და თავისთვის საუკეთესო სურვილებით, მაგრამ ზოგი ცდილობს, რომ თავის თავს დაუმალოს პრობლემა და არ გააცნობიეროს. ზოგი პირიქით ჯანმრთელ ბავშვს ცდილობს, რომ რაღაც პრობლემა უპოვოს და სულ მუდმივად მოჰყავს მაშინ, როცა არაფერი არ არის. და ნაწილი ყველაზე საუკეთესო, ალბათ ბავშვისთვის არის საუკეთესო ნაწილი იმშობლებისა, რომლებიც ხედავს პრობლემას, უჯერებს სპეციალისტვისთანაც მიდის და ენდობა და იბრძვის მასთან ერთად. აი, მე არ შემიძლია არ თქვა, რომ ეს, რომ დღეს სახელმწიფო პროგრამა არსებობს, არის არა ჩვენი და სახელმწიფოს დამსახურება, არამედ მშობელთა ორგანიზაციის, რომელმაც ბოლო 2-3 წლის მანძილზე ისე იბრძოლა ამ მის მოპოვებისთვის, რომ აღარაფერი აღარ დაგვჭა გარშემო ყველას, რომ დავმორჩილებოდით და სახელმწიფოც წამოსულიყო ამ დათმობაზე. ეხლა ალბათ თქვენს მეთანხმებით, რომ 5 მილიონის დამატება ბიუჯეტზე არც ისე ადვილი საქმეა ჩვენაირი სახელმწიფოთვის, მაგრამ სწორად, კარგად მშობელთა ორგანიზაციის ბრძოლამ გამოიღო შედეგი და შედეგად გვაქვს დღეს ეს პროგრამა, რომელიც პირდაპირ ძალიან დიდი სიხარულია თითეული ექიმისთვის, აღარაფერს ვამბობ ოჯახებზე. მშობლები სასწაულებზე სახდენენ საკუთარი შვილებისთვის. ალბათ ყურადღების მიღმა ვერ დავტოვებთ იმ უამრავ დაავადებას, რომელიც ასევე გარდა ამ სპექტრისა არსებობს მსოფლიოში და ასეთი 300 მილიონზე მეტ ადამიანს აქვს სხვადასხვა იშვიათი დაავადება მსოფლიოში, რაც დედამიწის მოსახლეობის თურმე 6%-ზე მეტს აღემატება და 70% ბავშვთა ასაკში ვლინდება. დღეისათვის აღწერილია 6000-ზე მეტი სხვადასხვა იშვიათი დაავადება და წლიდან წლამდე მათი რიცხვი იზრდება. სამწუხაროდ ბევრი მათგანის მკურნალობა ჯერ კიდევ შეუძლებელია, თუმცა ყოველწლიურად მსოფლიოს ფარმაცევტულ ბაზარზე ახალი პრეპარატები ჩნდება. და ვიმედოვნოთ,
ვიმოგონოთ, რომ ასეთი შედეგები კვლავ ყოველწლიურად კიდევ ახალი და ახალი იქნება და ჩვენი სახელმწიფოც გაწდება კიდევ ახალ საშუალებებს გამონახავს იმისთვის, რომ მცირედი ცვლილებები და კორექტივები შეიტანოს ბიუჯეტში და გარკვეულწილად დაეხმაროს სხვადასხვა ტიპის მცირე ჯგუფებს და გამოხშიროს ეს დაავადებები. განსაკუთრებით რა თქმა უნდა მტკივნეულია, როცა საუბარია ხოლმე ბავშვებზე. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნანას სტუმრობისთვის. ჩვენი სტუმარი იყო ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი ქალბატონ ნანა ტატიშვილი, თემით სპინალურკუნთოვანი ატროფიის მკურნალობის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც აგერ უკვე აპრილში ამოქმედდება და ბევრ ადამიანს მისცემს საშუალებას, რომ საკუთარ შვილს და ოჯახის წევრს უმკურნალოს სრულიად უსასყიდლოდ და ჩვენ ყველანი მოხარულები ვართ და უარდებით ამ მშობელთა ინიციატივას და სახელმწიფოს მხარდაჭერას და ექიმთა დიდ ძალისხმევას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ და გილაცავთ ექიმთა საერთაშორისო დღეს 21 მარტია და მოუწევ ყველა მედიკოს თქვენი დამატებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. ეთერში იყო გადაცემა მაესტროს ანატომია. გადაცემის პარტნიორია PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. დღის ეთერი სპონსორია ონლაინ მაღაზია მომიტანე G's online super